იძულებით ადგილმონაცვლე მოსახლეობა ზესტაფონს ტოვებს და მშობლიურ სახლკარს უბრუნდება. დემილთა დაბრუნება შესაძლებელი მას შემდეგ გახდა, რაც რუსმა ოკუპანტებმა ქალაქი გორი და მიმდებარე სოფლები დატოვეს და ქართველი სამართალდამცავები ადგილებზე განაღმვეთი სამუშაოების ჩატარებას შეუდგნენ, რამაც ოფიციალური წყაროების მიხედვით მოსახლეობის ცხოვრება შედარებით უხიფათო გახადა. ეს ავტობუსი პირველია, რომელსაც ზესტაფონიდან დემილთა ჯგუფი ორგანიზებულად გაჰყავს. ის მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობის წინ დგას და დაბრუნების მსურველებით იტვირთება. აქედან ბევრმა ომის პირველივე დღეებში სახლები ისე დატოვა, რომ თან ვერაფრის წამოღება მოასწრო. მაშინ მთავარი რუსული აგრესიისაგან თავის დაღწევა და სიცოცხლის გადარჩენა იყო. დღეს კი უკან დაბრუნება და ნაომარი სოფლებისა და ქალაქების გაცოცხლება დგას დღის წესრიგში. ფოვდი თონეზე და რვა დღა ბომბების სროლაი და რამე ავდექი და შვიდ რიცხვზე გამოვედით, გამოვიქეთი და ავტობუსი იყო ჩამომდგარი და არ იქა ბიჭმა მითხრა ჩქარა, არ მინდოდა გამოსვლა ოჯახიდან, მაგრამ რაღა მექნამეთ. წამოვიყვანეს მოხუცებული კაცი და წამოვედით, რაც შეგვჩა წაზე ჩვენი დახმარებაი არაფერი არ არის. აი აქ როგორ ცხოვრობით, სადით? მიკედლებული ვიყავით სადღაც ერთ იმაში ოთახში შეგვიყვანეს და სად ვიყავით და სად არა ისმის და ვიყავით უპატრონოთა და დახმარებით და არც ფულადი დაგხმარებიან და პატარა ლუკმა რაღაცა მაკარონი იყო 1 კილოი ასეთი მერმიშელი და ეგ იყო ჩვენი მეტი არაფერი ჩვენი დახმარება ეგ იყო მეტი დითაკეთ ზესტაფონში და ვიყავით დილიკაურში. ისეთი მდგომარეობა იყო, რომ გამოდიოდით სოფლიდან, ძალიან ცუდი მდგომარეობა იყო, სროლების ხმა, ბავშვები უკვე შეშინებულები იყვნენ და წამოვედით, უკვე გაჩერება აღარ ღირდა. ზეს თბილისში ვაპირებდით, მაგრამ გორს ბომბავდნენ, უკვე ისეთი მდგომარეობა იყო, აქეც წამოვედით ისე ბიძასთან. ცოტა ხანი საქარაში ვიყავით. მერე დილიკაურში გადავედით. აი როგორ გადაიტანეთ ეს ძიება ინფორმაციები ის მოგო? კი, უსმენდით ინფორმაციებს გულგახეთქილები. ჩემი მეუღლე მეუბნეო და ნუღა უსმენ ტელევიზიას უფრო უარესად გახდები. ძალიან ცუდი მდგომარეობა ხომ. რა ვიცი, სხვა ისეთი არაფერი, აი რა უნდა ვთქვით სხვა. ეს ოჯახში დატოვილი არ წამოვიდა. შულო რომ ეცოდინება თქვენ კარგად იქნებით, მეც კარგად ვიქნები აქეთო. და ვიცით როგორი მდგომარეობაც არის. არადეთში ჩვენთან სოფელში არაფერი არ არის. სემწუთში მშვიდობა. ისე კი იყვნენ ჩამოსულები, იდგნენ სოფეშიც იყვნენ, მაგრამ ემწუთში მშვიდობა ჩვენს კი. სახლიდან შორ. ძალიან ძნელი. რა თქმა უნდა, მაგრამ როგორღაც ხალხის წყალობით და ხალხის დახმარებით ეს დღეები როგორღაც გადავიტანეთ. მე გორიდან ვარ და ჩემს სახლში ნორმალური მდგომარეობა. დემილთა პირველი ნაკადი ზესტაფონიდან გამგებლის მოადგილემ გააცილა. მუნიციპალიტეტიდან ჩვენს მუნიციპალიტეტში განთავსებული დემილების დაბრუნება. ეს არის ერთად ისინი ბრუნდებიან გორში, ხაშურში, ქაელში. ცხინვალის სოფლებში ჯერჯერობით იქ არსებული ვითარების გამო ბუნებრივია ვერ დააბრუნებთ ამ დემილებს. პირველი ეს არის პირველი ავტობუსი. მოგესალმებით, გუშინ იყო მიმართვა გამგებლის მიმართვა დემილების მიმართ. გვაქვს ინფორმაცია, რომ ნაწილი დევნილების არის თვით მოახერხეს თავიანთი ავტომანქანებით გასვლა ზესტაფონიდან. ნუ შესაბამისად ჩვენი სამსახური მოახდენს აღრიცხვას იმ დევნილებისას, რომლებიც დატოვებენ ჩვენს მუნიციპალიტეტს. ადგილებზე დევნილთა გადაყვანისათვის მუნიციპალური ავტოტრანსპორტია მობილიზებული, რომელიც გამგეობის შენობიდან ქარელიცა და გორის მიმართულებით გადაიყვანს დევნილებს. ყავს და იქიდან ნაწილდება. საცხოვრებელი ადგილის მიხედვით. თუ რაღაც პრობლემები იქნა, ჩვენ თვითონ გადავყავს მერე უკვე გორის რაიონის სოფლებში. ეს პირველი ავტობუსი იყო, ხო? ეს პირველი იყო და გუშინ ხარაგაული გადავიყვანეთ მაგალითად. ზესტაფონს რაც შეეხება, ზესტაფონის რაიონიდან პირველი ავტობუსი იყო. დღის 12 საათისათვის ზესტაფონი 40-მდე დევნილმა დატოვა. თუმცა არის ინფორმაცია, რომ იძულებით გადაადგილებულთა ნაწილმა უკან დაბრუნება საკუთარი ძალებითაც შეძლო.
რუსული აგრესიის დღეებში ზესტაფონში თავი 1700-მდე იძულებით გადაადგილებულმა პირმა შეაფარა. მათი ნაწილი კერძო, ნაწილი კი ორგანიზებულ სექტორში განთავსდა. იმის გამო, რომ დევნილებს უკან დაბრუნების შანსი მიეცათ, უახლოეს დღეებში დღის წესრიგში სუსტი ციფრის დასადგენად მათი ხელახალი რეგისტრაცია გახდება საჭირო. გადინება დევნილებმა ჩვენი მუნიციპალიტეტის ტერიტორიიდან. თქვენ ნახეთ, რომ აქ დგას ტრანსპორტი, ავტობუსებით ხდება ორგანიზებული გადაყვანა მათი. ჩვენი სამსახურის მიერ ხდება აღრიცხვა წასული ტოვილების და დღის პირობით, რა თქმა უნდა, აღრიცხული 22 ოჯახი, 70 სულ უკვე გადაყვანილია. მაგრამ ამ დღეების, ამ ორი დღის განმავლობაში ხდებოდა საკუთარი ტრანსპორტით ხალხის გადინება, აგრეთვე მარშრუტები თვითონ მიდიოდნენ. ჩვენ რა შესაძლებლობის ფარგლებში ვრიცხავთ, რა თქმა უნდა, წასულებს, მაგრამ მე მექნება ერთი თხოვნა, რომ იქნებ მოახერხონ დევნილებმა ჩვენთან მოიხსნან აღრიცხვიდან წასვლის შემთხვევაში. ამის შემდეგ სხვა მექანიზმსაც გამოვიყენებთ, ჩვენ თვითონ გავაკეთებთ დამატებით რეგისტრაციას კიდე, რომ განსაზღვროთ, ვინ დარჩა და ვინ წავიდა. ჰუმანიტარული წესების შემოტანის დროს უნდა ქონდეს ზუსტი აღრიცხვა, ვინც დარჩება. ალბათ ფინალის სოფლებიდან მოსულები დარჩებიან, ჯერჯერობით ვერ მოახერხებენ წასვლას. ის, ვინც ამ ეტაპზე დევნილის სტატუსს ვერ იხსნის და უკან დაბრუნებას ვერ ახერხებს, გაეროს მსოფლიო სასურსათო პროგრამის ფარგლებში შემოტანილი ჰუმანიტარულ დახმარებას იღებს. ეს არის გაეროს ტვირთი, 1 სულზე არის 100 გრამი შაქარი, 300 გრამი ზეთი და 4 კილო ფქვილი. ერთულზე არასკევს დავიწყეთ გაცემა, დღესაც მეორე დღე. ერთი იყვნენ თავიდან, მაგრამ მე ზოგი თბილისში გადავიდა. დღესდღეობით 13 იყვნენ ჩემთან. რა ვიცი? ეხლა დახმარებებს ვიღებ, გაეროს დახმარებებია შემოსული და ვიღებ ამ დახმარებებს. უახლოეს მომავალში ადგილობრივი გამგეობა დახმარების ახალ პარტიას შემოიტას. წინასწარი ვარაუდით ეს საყოფაცხოვრებო საქონელი შეიძლება იყოს.